რა სასაცილოა ხო, ბაქი ბუქობს და გადაბრუნდები, მოკვდები და წარსდგები მის წინაშე. და დამერწმუნეთ, რომ თითოეული ჩვენგანი რო წარსდგება მის წინაშე, ჩვენ ჯვარცმულის წინაშე არ წარვდგებით, ჩვენ ტახტზე მჯდომარის წინაშე წარვდგებით. და ჩვენ შეგვეშინდება ჩვენი თავის, იმიტომ რომ აბსოლუტური ლუსტრაცია მოხდება. ჩვენ ვინა ვართ, როგორ დავინახავთ, იცი რომ აი უცებ რო დაინახავ შენ თავს და შეცმუნდები ვაიმე და მერე ყველაზე უბედურება იცით რა იქნება? რომ ვინ შენ წინაშე იქნება, ის დიადი. ჩვენ მასთან ყოფნა არ მოგვინდება, იმიტომ რომ ჩვენ ის აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ ის არ გვიყვარს. ჩვენ ის გვძულს, ჩვენ ის გვეზიზღება, ჩვენ გული გვერევა. აი როგორც ეშმაკებს არ უნდოდათ ქრისტეს რო ხედავდნენ, წადი ნუ გვტანჯავ, წადი ეუნებოდნენ ეშმაკი. აი ეშმაკის ლოცვა ხო გახსოვთ სახარებაში? ეშმაკის ლოცვა როგორია? წადი ნუ გვტანჯავ. ჩვენ დავიტანჯებით მის წინაშე. როგორც ხშირად ახლაც ვიტანჯებით, როდესაც სიმდაბლეს, სიმშვიდეს, გულმოწყალბებას, მიმტევებლობას ვერ ვიტევთ გულში, ვერ ვიტევთ. საკუთარ სიმართლეს სიცოცხლეა ვიტევთ. ამიტომ კიდევ ერთხელ შეგვეწიოს უფალი და მოგვცეს გვასწავლოს სიმდაბლე. ხშირად წმინდა მამების სათხოვარი ეს იყო ხოლმე. სიმდაბლე მასწავლე უფალო, სიმდაბლე მასწავლე. სხვა არც არაფერი არ უნდა გვინდოდეს. საერთოდ, როცა ადამიანი იესოს ლოცვით მოუხმობს იმას,.